გამარჯობა, მე ვარ მარიამი. გამარჯობა, მე ვარ ყობა. ჩვენ მუშაობთ კვლევით ორგანიზაციაში CRRC. ეს არის ჩვენი მეორე ფილმი კვლევის შესახებ, რომელშიც ვისაუბრებთ მონაცემთა ანალიზზე და ონლაინ ანალიზის პროგრამაზე. ამჯერად მე დაუსვამ კობას შეკითხვებს. კობა, რას ვაკეთებთ ინტერვიუების ჩატარების და მონაცემთა შეგროვების შემდეგ? როდესაც მონაცემების შეგროვება დამთავრდება, თავარია ყველაფერი ეს მოექცეს მონაცემთა ბაზაში. ამისათვის ჩვენ გვაქვს მონაცემთა შეყვანის ეტაპი, რომელსაც ჩვენ ხედავთ ფოტოზე. მონაცემთა შეყვანის დროს სპეციალურად ამაში დახელოვნებული ოპერატორები მონაცემებს შეიყვანენ სპეციალურად მომზადებულ პროგრამაში. საბოლოოდ მონაცემთა ბაზას მიეცემა ასეთი სახე, რომელიც წარმოდგენილია ცხრილის სახით. ეს გახლავთ SPSS-ის პროგრამის მონაცემების ფორმატის ფანჯარა, სადაც ჩვენ ხედავთ შეყვანილ მონაცემებს. მონაცემების შეყვანისას როგორ უზრუნველყოფთ იმას, რომ ოპერატორებმა შეცდომა არ დაუშვან? შეცდომების თავიდან ასარიდებლად ჩვენ ვიყენებთ ორ ხერხს. ერთი ეს გახლავთ სპეციალური პროგრამის დიზაინი, რომელიც არ აძლევს საშუალებას ოპერატორს შეიყვანოს ის კოდი, რომელიც არ უნდა შეიყვანოს, და მეორე გახლავთ ორმაგი შეყვანა. ამ თითოეული კითხვარი ორი სხვადასხვა ოპერატორის მიერ შეიყვანება ერთმანეთისგან დამოუკიდებლად. მესამე ამოწმებს მათ შესაბამისობას, თუ შესაბამისობა არ აღმოჩნდა კითხვარის საფუძველზე ხდება შეცდომის შესწავლა. ისევ ბაზას დაუბრუნდეთ, როგორ გამოიყურება მონაცემთა ბაზა? მონაცემთა ბაზა გამოიყურება როგორც ცხრილი, რომელიც ჩანს SPSS-ის ფორმატში, თითოეულ ცვლადს, რომელიც იგივეა რაც თითოეული კითხვის ქვეკითხვა, აქვს თავისი სახელი და ეს მოცემულია თითოეული სვეტის დასაწყისში. ხოლო თითოეულ სვეტში მოცემულია შესაბამისი კოდები, რომელიც რესპონდენტების პასუხებს ასახავს. გარდა იმისა, რასაც ჩვენ ხედავთ ცხრილის სახით, SPSS-ს აქვს მეორე ფანჯარაც, რომელსაც ქვია ცვლადების ფანჯარა და ეს ჩანს სლაიდზე. ცვლადების ფანჯარაში თითოეული ცვლადი აღწერილია და აქ აქვს როგორც მისი დასახელება, ასევე მისი შედარებით უფრო გაშლილი სახელწოდება, რომელიც არის პრინციპში კითხვის შემოკლებული ფორმა. მესამე სვეტში ჩვენ გვაქვს თითოეული პასუხის შესაბამისი კოდი, ანუ როგორც წინა ფილმში ითქვა, ხუთბალიან სკალაზე 1 აღნიშნავს არ ვეთანხმები, ან არ ვენდობი, 5 აღნიშნავს ვენდობი ან ვეთანხმები. ეს ყველაფერი ჩვენ გვაქვს შესაბამის ცვლადების მნიშვნელობების სვეტში. როგორ შეიძლება მარტივად დავამუშავოთ მონაცემები? სტატისტიკურ პროგრამებს, მათ შორის SPSS-ს, აქვს მონაცემთა დამუშავების მრავალი ხერხი. ჩვენ შევჩერდებით მხოლოდ უმარტივეს ხერხებზე, ეს იქნება სიხშირეების განაწილება და კონსტაბულაცია. ორივე მათგანი შეიძლება იყოს წარმოდგენილი როგორც ცხრილის სახით, ასევე დიაგრამის სახით. ახლა ჩვენ გვაქვს ცხრილის სახით მოცემული ინფორმაცია კითხვაზე, თუ როგორია რესპონდენტის ცოდნა რუსულ ენაში, ინგლისურ ენაში და კომპიუტერში. არჩევანი ამ კითხვაზე პასუხის აღახლავთ მაღალი, საშუალო დაწყებითი ან სულ არ აქვს ცოდნა. და ამას ჩვენ ხედავთ ცხრილის საშუალებით, რომელიც SPSS-დან შეგვიძლია გამოვიყვანოთ, და ასევე გავაკეთოთ შესაბამისი დიაგრამა, რომელსაც ასევე ხედავთ სლაიდს. დიაგრამა შეიძლება გაკეთდეს უშუალოდ SPSS-ში, ან და გავაკეთოთ მონაცემთა ექსპორტირება Excel-ში და იქ გავაკეთოთ შესაბამისი დიაგრამა. შეგიძლიათ მითხრათ, როგორ შეიძლება წაიკითხოთ ეს დიაგრამა? ამგვარი დიაგრამის საკითხვა საკმაოდ მარტივია. მაგალითად, აქ ჩვენ შეგვიძლია აღწეროთ თუ რამდენად იცის გამოკითხულმა რესპონდენტებმა რუსული, ინგლისური და კომპიუტერი, ასევე შევადაროთ ერთმანეთს რუსული ენისა და ინგლისური ენის ცოდნა. ამ დიაგრამის მიხედვით გამოკითხულთა რაოდენობა მთლიანად არის 100% და წარმოდგენილია აქ პროცენტული განაწილება იმ რესპონდენტებისა, ვინ როგორ იცის რუსული ენა. როგორც ჩანს, 22%-მა იცის ძალიან კარგად, 50%-მა საშუალოდ, 18%-მა ცოტათი და 10%-მა საერთოდ არ იცის. თუ შევადარებთ რუსული ენის ცოდნას ინგლისური ენის ცოდნასთან, განსხვავება საკმაოდ დიდია. ინგლისური ენა გაცილებით ნაკლებმა იცის კარგად, ვიდრე რუსული ენა, და 64%-მა საერთოდ არ იცის იგი. კიდევ რა ტიპის ანალიზი შეიძლება გავაკეთოთ მონაცემებით? ჩვენ ისევ ვსაუბრობთ ანალიზის უმარტივეს ხერხებზე, რომელსაც არ ჭირდება სტატისტიკის ღრმა ცოდნა. მეორე ასეთი ხერხია კონსტაბულაცია, როცა ჩვენ რესპონდენტის შესახებ ორი სახის ინფორმაციას, ანუ ორ ცვლადს ერთმანეთთან ვაკავშირებთ. მაგალითად, ავიღოთ კითხვა, რომელსაც თქვენ ხედავთ ეკრანზე.
თუ ოჯახში მხოლოდ ერთი შვილია, რა სქესის აჯობებს იყოს ეს ბავშვი, ბიჭი თუ გოგო? ეს კითხვა მომდინარეობს კავკასიის ბარომეტრის 2010 წლის გამოკითხვისაგან და ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ ამ პასუხის სიხშირეების განაწილება, მაგრამ ჩვენ აგრეთვე შეგვიძლია შევადაროთ ერთმანეთს მამაკაცები და ქალები ამ კითხვაზე პასუხის მიხედვით. როგორც ხედავთ, მამაკაცებს უფრო მეტად უნდათ რომ ყავდეთ ბიჭები ვიდრე ქალებს. არის კიდევ რამე, რაც უნდა გავითვალისწინოთ მონაცემთა ინტერპრეტაციის დროს? მონაცემთა ანალიზის დროს აუცილებელია დავაკვირდეთ არაუშუალოდ არა მარტო მონაცემებს, არამედ გავითვალისწინოთ ის კონტექსტი, რომელშიც შეგროვილია მონაცემები. მაგალითისათვის, თუ ავიღებთ რაიმე მნიშვნელოვან მოვლენას და ამ მოვლენის შემდეგ რაიმე კითხვაზე პასუხი რადიკალურად იკლებს ან მცირდება, აუცილებელია ახსნამდე გავითვალისწინოთ იმ მოვლენის არსი. მაგალითად, ასეთ შეიძლება იყოს რაღაც მნიშვნელოვანი შოკი, მაგალითად საომარი მდგომარეობა, ან რაღაც ისეთი მოვლენა, რამაც ამ კითხვაზე პასუხი რადიკალურად შეცვალა. ანუ მთავარი არსი ის არის, რომ კითხვებზე პასუხების ანალიზი არ უნდა მოახდინოთ მექანიკურად იმ კონტექსტიდან მოგლეჯით, რომელშიც იგი შეგროვილია. გასაგებია, მაგრამ როგორ მოვიქცეთ მონაცემთა ანალიზის გაკეთება მინდა, მაგრამ არ ვიცი, არც დიაგრამების აგება, არც SPSS პროგრამის ხმარება და საერთოდ არც მაქვს ეს SPSS პროგრამა. ამაზე სიარაზე მიფიქრა და სწორედ ამისთვის არის შექმნილი ჩვენი ონლაინ ანალიზის პროგრამა, რომელიც არ მოითხოვს სტატისტიკის ცოდნას და არ მოითხოვს სტატისტიკური ანალიზის პროგრამის თქონას. იმისათვის, რომ გამოიყენოთ ონლაინ ანალიზის პროგრამა, უნდა შევძანდეთ ვებგვერდზე crrc.ge. შემდეგ მარჯვენა კუთხეში თქვენ ნახავთ ონლაინ ანალიზის პროგრამის ფანჯარას, სადაც თქვენ შეგიძლიათ აარჩიოთ შესაბამის მონაცემთა ბაზა, ან და პირდაპირ არჩეულია საქართველოს კავკასიის ბარომეტრის 2010 წლის ბაზა ამჟამად და ჩვენ ამის მაგალითზე ნახოთ თუ როგორ შეგვიძლია ანალიზის ამ შესაძლებლობის გამოყენება. უპირველეს ყოვლისა ვაჭერთ select Hilux და გადავდივართ ონლაინ ანალიზის პროგრამის ვებგვერდზე, სადაც მარჯვენა მხარეს გვაქვს მენიუ, სადაც შეგვიძლია ავირჩიოთ როგორც შესაბამის მონაცემთა ბაზა, აგრეთვე ცვლადები, რომლის გაანალიზებაც გვინდა, ხოლო მარჯვენა მხარეს გვაქვს ინფორმაცია იმ გამოკითხვის შესახებ, რომელსაც ავარჩიებთ. მაგალითად, ნახოთ ერთი მაგალითი კავკასიის ბარომეტრის 2010 წლის ბაზაზე დაყნობით, ანუ გავიმეოროთ იგივე სლაიდი, იგივე კითხვა, რაც ჩვენ გქონდა ბიჭებისა და გოგონების შესახებ. ცვლადების შესარჩევ მენიუში ჩვენ გვაქვს ჩამონათვალი. ეს ჩამონათვალი შეგვიძლია ავარჩიოთ წაკითხვისა და მექანიკურად დაჭერის შემდეგ, ან და ავკრიფოთ შესაბამისი ცვლადის სახელი და პირდაპირ კურსორი იქ მივა. ამ შემთხვევაში ჩვენ ვიღებთ, რახან ვიცით, რომელი ცვლადი გვინდა მის სახელს და კალკულეით ღილაკზე დაჭერით ვიღებთ შესაბამის დიაგრამას. როგორც ხედავთ, ეს არის უმარტივესი, არ მოითხოვს არანაირ განსაზღვრულობას მონაცემთა ანალიზში და სტატისტიკაში და არ საჭიროებს სტატისტიკური პროგრამის ქონას. ის, რასაც ჩვენ ვიღებთ, შედგება ორი ნაწილისაგან. ერთი გახლავთ დიაგრამა და მეორე გახლავთ ცხრილი, რომელიც მოცემულია დიაგრამის ქვეშ. როგორც დიაგრამა, ასევე ცხრილი შეგვიძლია დავაექსპორტოთ შესაბამის პროგრამებში. დიაგრამის დაექსპორტება მარჯვენა ზედა კუთხეში მდებარე ღილაკით შეიძლება რაიმე სახის სურათის ფორმატში, ან და პირდაპირ PDF დოკუმენტად. რაც შეეხება ცხრილს, რომელიც მოცემულია დიაგრამის ქვეშ, იგი შეგვიძლია გადავიტანოთ Excel-ში და შემდეგ Excel-ში ავაგოთ ესეთი დიაგრამა, როგორც მოგვინდება. თქვათ, შეუცვალოთ ფერი, ან შეუცვალოთ ფორმატი. ამავე პროგრამით არის შესაძლებელი ისეთი ანალიზის გაკეთება, რაზეც ასევე ვისაუბრეთ, ანუ ერთმანეთს შევადაროთ კაცებსა და ქალებში, როგორია ამ კითხვაზე პასუხი. ამისათვის ვახდენთ კონსტაბულაციას ცვლადისა, რომელიც უკვე არჩეული ჰქონდა რესპონდენტის სქესთან, და ისევ კალკულეით ღილაკზე ხელის დაჭერით ვიღებთ შესაბამის განაწილებას, სადაც ხედავთ იმას, რაც უკვე ნახეთ. კაცებს უფრო მეტად უნდათ ყავდეთ ბიჭები ვიდრე ქალებს. ეს გახლავთ საქართველოს მონაცემები, მაგრამ ჩვენს პროგრამაში ჩატვირთულია ასევე სომხეთისა და აზერბაიჯანის მონაცემები. თუ მოგვინდება, ჩვენ შეგვიძლია შევადაროთ სომხეთისა და აზერბაიჯანის
გამოკითხულთა პასუხები იგივე კითხვაზე, მაგალითსათვის განვიხილოთ ერთ-ერთი მათგანი, მაგალითად დავიღოთ 2010 წლის სომხეთის მონაცემები, ისევ აუცილებლად უნდა დავაჯიოთ Select Relax, შემდეგ ვიპოვოთ იგივე ცვლადი და შემდეგ ისევ მოვახდინოთ კროსტაბულაცია რესპონდენტის სქესთან. ჩვენ დავინახავთ, რომ სომხეთშიც არის მსგავსი სურათი, აქაც კაცებს უფრო მეტად უნდა თხავდეთ ბიჭები, ვიდრე ქალებს. ეს არის მარტივი მაგალითი, მაგრამ ასეთი მარტივი ოპერაციების გაკეთება შეიძლება უფრო საინტერესო და უფრო მრავლის მომცველ ცვლადებზე, მაგრამ ერთადერთი შეზღუდვა ამ პროგრამისა გახლავთ ის, რომ ის აკეთებს უმარტივეს ოპერაციებს, მხოლოდ სიხშირეების განაწილებას და მხოლოდ კროსტაბულაციებს. უფრო რთული ანალიზისათვის ნამდვილად დაგჭირდებათ SPSS-ის სხვა რომელიმე სტატისტიკური პროგრამის გამოყენება. ძალიან საინტერესოა. პირველ ფილმში ჩვენ მაგალითად მოვიყვანეთ რამდენიმე შეკითხვა. შესაძლებელია ამ პროგრამით მათი შედეგების ნახვა? გასაკვირველია. ყველა ეს კითხვა, რომელზეც ჩვენ წინა ფილმში ვისაუბრეთ, მოდიოდა კავკასიის ბარომეტრიდან. ამ ანალიზის პლატფორმაში შედის კავკასიის ბარომეტრის 2009 წლის და 2010 წლის მონაცემები სომხეთის, აზერბაიჯანის და საქართველოსთვის. ანუ ყველა ის კითხვა, რომელიც ამ ორი წლის ბარომეტრშია, შეგიძლიათ გამოიტანოთ ეკრანზე და გაანალიზოთ. მაგრამ გარდა ამისა, ჩვენ ვაპირებთ პერიოდულად განვაახლოთ ონლაინ ანალიზის პროგრამა და შევიტანოთ აქ ის კვლევები, რომელსაც პერიოდულად ვატარებთ. ასე რომ თუ ეწვევით ვებგვერდს crc.ge და გამოიყენებთ ონლაინ ანალიზის პროგრამას, თქვენ შეგეძლებათ გაანალიზოთ ჩვენი უახლესი მონაცემები. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.